ესე იგი, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია COVID რეგულაციების დახსასთან დაკავშირებით არჩევნების დღეს, კენჭისყრის დღეს და თუნდაც თქვენი ეთერითაც აკადემიათები რომ არაერთხელ გვაქვს ნასაუბრები ამ თემაზე. ჩვენ კომისიის წევრებს კი არა, თვითონ ამურჩევლებს ვთხოვდით, რომ დახმარება გაეწიათ ჩვენთვის, რომ თვითონაც დაეცვათ ის დიდის დროს COVID რეგულაციები და დანარჩენი კენჭისყრის შენობაში ოთახშიაც ხდება ეს ხოლმე უმეტეს. ესე იგი, რა თქმა უნდა, ვალდებულები ვართ, რომ გვეკეთოს პირბადე დამცავიმარები, სამედიცინო ხელთათმანები და ასე შემდეგ, ის მთლიანად აღჭურვილობა. ესე იგი, ჩვენ დეზობარიერიდან დაწყებული ხელის დასამუშავებელის ბოლოს და ბოლოს ამომრჩეველს არ მშვიდით კენჭისყრის ოთახში პირბადის იბას გარეშე გამორიცხულია და ერთ წამიერად უნდა მოესწრო. რაც შეეხება თვითონ COVID-დუბას, იქ სპეციალური აღჭურვილობა ჰქონდა, თავიდან ბოლომდე სპეციალური სამედიცინო ხალათები და ასე შემდეგ, თუ ყველაფერი გადაცემული ჰქონდა და მე გორის შემთხვევაზე შემიძლია გითხრათ, გორში რაც ჰქონდა ჩვენ გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში COVID-უბანი, იქ თავიდან ბოლომდე დაცული იყო ყველა რეგულაცია და ამ რეგულაციების დაცვით მოხდა შემაჯამებელი შედგენა და შემდეგ ისე დაბრუნდნენ საოლქო საარჩევნო კომისიაში და საბედნიეროდ ჰქონდა შემდეგ ინფორმაცია, რომ არ გარტულებაც არ ყოფილა, ანუ არავინ არ დავირუსებულა ჩვენი კომისიის წევრებს გულისხმობ. რა ვიცი, აი ქარელის შემთხვევაზე მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კადრები გექნება ნანახი, აი ესე ვფიქრობ, რომ არ იქნება უცხო, რაზეც ვლაპარაკობ. ვაქვს ნანახი დიახ, რაც საზოგადოებამ ნახა, ჩვენს იგივე ინფორმაცია გვაქვს კადრები ნახეთ რომ პირბადის გარეშე. თუმცა რა ვიცი, აი ვერ გეტყვით ახლა ზუსტად ეს უკვე ჩვენი კომპეტენცია არა, ის ალბათ ამას შესაბამის ორგანოები დაადგენენ. რა ვიცი, აბა რა დრო იყო კენჭისყრის ოთახი იყო, არ იყო, ну რა ვიცი, ახლა ეს უკვე შესაბამისი ორგანოების დასადგენია. ალბათ ჩვენ ჩემი მხრიდან ალბათ არ ვიქნები რელევანტური რომ რაღაცა კომენტარი გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. მით უმეტეს ჩვენს ოლქში